მოგესალმებით ყველას, თქვენი მყოფებით არხზე ისწავლე ყველაფერი კომპიუტერებზე. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ შეგვიძლია ძალიან მარტივად TMWire-ისა და AnyDesk-ის სრულიად უფასო შემცვლელის დაყენება. ეს პროგრამა არის სრულიად უფასო ლიცენზიის მქონე და თავისუფლად გვაძლევს საშუალებას მეგობრებო ჩამონაცვლოთ კომერციული პროგრამები, რომლებიც გვეხმარებიან დისტანციური კონტროლის დამყარებაში. თუ ჩვენ რაიმე მიზნით გვჭირდება გარკვეულ კომპიუტერზე დისტანციური ცდომის მოპოვება, შეგვიძლია ეს კომპიუტერული პროგრამა გამოვიყენოთ. ვინაიდან და რადგანაც, როგორც უკვე აღვნიშნე, ის არის სრულიად უფასო და აქვს შეზღუდული დროის არქონის ფუნქცია. ანუ მას არ აქვს გარკვეული დროის შეზღუდვა ან ლიმიტი, რომლის გამოყენებაც შეგვიძლია კონკრეტულ დროში ან კონკრეტული დროში. პირველ რიგში იმისათვის, რომ ეს პროგრამა დავაყენოთ, უნდა გავხსნათ ჩვენი ბრაუზერი. შემდგომ უნდა გადავიდეთ საიტზე, სახელწოდებით google.com ან google.gs, უკვე თქვენ სურვილზეა დამოკიდებული როგორც გინდათ, და საძიებო სისტემაში ჩაწერეთ ultraviewer-ი. გადადით ოფიციალურ ვებგვერდზე. დაელოდეთ რამოდენიმე წამი, რათა ჩაიტვირთოს ოფიციალური ვებგვერდის ძირითადი ფანჯარა. და აქ ჩვენ შეგვიძლია ორ ვარიანტად გადმოწერა. დავაჭიროთ დაუნლოდს და გაიხსნება პირდაპირი გადმოსაწერი გრაფა, ან გადავიდეთ დაუნლოდ გრაფაში. მოდით, ამჯერად მეგობრებო, უბრალოდ აი მწვანე დაუნლოდ ადგილს დავაჭიროთ. და დავაჭიროთ Start Download. ну есть თქვენთან არ ამოواردება, ვინაიდან და რადგანაც თქვენ არ გიყენიათ ინტერნეტ დაუნლოდ მენეჯერი. მე ეს პროგრამა მიყენია, რადგანაც ბევრად მიმარტივებს გადმოწერების კონტროლს. როგორც კი პროგრამას გადმოწერს, უბრალოდ გათიშეთ თქვენი ბრაუზერი და ჩართეთ ის ფოლდერი, ან გახსენით ის ფოლდერი, რომელ ფოლდერშიც ჩააგდეთ გადმოწერის პროცესში მყოფი პროგრამა. ხშირ შემთხვევაში ეს არის C დისკი და დაუნლოდ გრაფა. ჩართეთ ultraviewer-ის ჩამწერი, ასე ვთქვათ, აპლიკაცია, დამყენებელი აპლიკაცია. აქ როგორც ხედავთ, არის სტანდარტული მისამართი. არ შეცვალოთ სტანდარტული მისამართი. შემდგომ დააჭიროთ გრაფას Next და აქ დაინახავთ სახელს, რომელი სახელითაც ის გამოჩნდება ჩვენს დესკტოპზე. Next. მონიშნეთ ეს გრაფა, რათა დესკტოპზე გამოჩნდეს პროგრამა, ისევ Next და საბოლოო ჯამში Install. დაველოდოთ რამოდენიმე წამი, მეგობრებო, იმისათვის, რომ პროგრამა დააყენდეს და შევძლოთ უკვე შემდგომში ჩვენ მისი გამოყენება. ესეც ასე, ჩვენ შეგვიძლია აქ დავაჭიროთ finish და პირდაპირ ჩაერთვება პროგრამა ამ წარწერის გამო. მოდით დავაჭიროთ მას და ვნახოთ, როგორი დიზაინი აქვს ამ პროგრამას. პროგრამას აქვს მეგობრებო დიზაინი, რომელიც წააგავს TMWire-ის ძველ დიზაინს. როგორც ხედავთ, არის ვერსია 6.6 უახლესი და არის სრულიად უფასო. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც უკვე გითხარით, ამ პროგრამას აქვს სრულიად უფასო ლიცენზია, რომელიც თავისუფლად გვაძლევს მისი გამოყენების საშუალებას. თუმცა თუ თქვენ რაიმე სახით კორპორატიული მიზნებისთვის გჭირდებათ ეს პროგრამა, მას გააჩნია კორპორატიული ვარიანტი, სადაც უკვე გჭირდებათ ლიცენზიის შეძენა, რომელიც დაახლოებით $10-ამდე ღირს თვეში. ზუსტად არ მახსოვს ეს ყველაფერი, ფასთან მიმართებაში ინფორმაცია თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ ამ პროგრამის ოფიციალურ ვებგვერდზე. შემდგომ რას ვხედავთ? აქ ვხედავთ ჩვენს ID-ს და პაროლს. თუ თქვენ გაქვთ შიში იმისა, რომ თქვენ ამ ინფორმაციას მისწერთ ვინმეს, რომელიც დისტანციურად შეეცდება თქვენს დახმარებას და რაიმე სახით ის მოახერხებს ინფორმაციის შენახვას, ამის თუ შეგეშინდებათ, პროგრამის გათიშვის შემდგომ პაროლი შეიცვლება, მეგობრებო, და რაც არ უნდა დაიმახსოვროს, ვინმე თქვენი მონაცემები ფიზიკურად ვერ შეძლებს ხელმეორედ დაუკითხავად თქვენს კომპიუტერში გადმოსვლას. ვინაიდან და რადგანაც პროგრამა ავტომატურად ანახლებს და ცვლის პაროლებს. ჩავრთოთ ახლა ხელახლა პროგრამა და ხედავთ, რომ პაროლი სრულიად სხვა არის და შეცვლილია. აქედან გამომდინარე, რომც დაიმახსოვროს ინფორმაცია, ანუ ID რომ დაამახსოვროს, ხელახლა შემოსვლის დროს, როდესაც ჩვენს დაუკითხავად შეეცდება შემოსვლას, პროგრამა დაუწერს, რომ ხარვეზია და არა აქვს სწორი პაროლი. ამიტომაც დაცულები იქნებით ყველანაირად და უბრალოდ ეს პროგრამა თქვენ გამოგადგებათ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გჭირდებათ რომელიმე სხვა კომპიუტერზე დისტანციური კონტროლის დამყარება, ან გჭირდებათ დახმარება, რომელიც ვინმეს მხრივ ხდება ან ხორციელდება დისტანციურად.
დღეისათვის სულ ეს იყო რას თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა და შემომეთავაზებინა. თუ რომელიმე თქვენთაგანს გეკნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ მე ჩემი Twitter აკაუნტისა და იმეილის გამოყენებით, რომელიც მითითებულია აბსოლუტურად ყველა ვიდეოს აღწერაში. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.